Evandeli, gadatsemis stumrebi, svadasva regionebshi sheikribnen da dges movidnen chventan gadatsemashi stumrat. Qvelaze mkhiarulebi, qvelaze sazrianebi da qvelaze kartuli proektis, kartuli ligis monatsileebi, megobrebo. Ხარეთ, იმრავლეთ, რა კარგია, მოგესალმებით. ახალგაზრდებო. ახალგაზრდებო. როგორ ახართ? Კარგად, თქვენ როგორ ბრძანებით? Კარგად, კარგად, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. ესე იგი, ქართული ლიგა, ქართული პროექტი, არაჩვეულებრივი პროექტის მონაწილეები ხართ და ყველა გამორჩეული მონაწილეები ხართ იმ გუნდების, რომლებიც გამოდიან ამ ლიგაზე და მიხარია რომ ასია. Სანამ თქვენზე გადავალთ შეკითხებით, უნდა ვთქვათ რომ ძალიან ბევრი გუნდი მონაწილეობს ქართულ ლიგას, ბევრი უნივერსიტეტი, ბევრი რეგიონი, დღეს ყველა ფიზიკურად ვერ დავატიეთ, მეგობრებო, მაგრამ ვინც არიან, აქ არიან და კარგები არიან. მითხარით აბა თქვენთვის ახლა როგორ დაიწყო ქართული ლიგა? Რა არის ქართული ლიგა? ქართული ლიგა არის ერთი დიდი ოჯახი. კი ბატონო. აი სწორი სწორია ძალიან. ეკი. Ibatom nanduva. Et titkos shevikribet imistvis ro vikhumrot ertmanits konkurentsia gauziot da movigot, ratkoma unda gavimarjot, magram ek titkos sheikribes sakhumrat tskveni gundit, aro chven masda sakhumrat shevikribet. Chemi azri? Oh, Georgi, itkini. Ar vese jer bavshebi arian, ekha ukhari ato. Aba davmerdit khalqi. Ra chven finali va tsagebuli. Ar tgashati ko ra gamaxseni, unda vitiro akhla. Odi ekhla ese igi Anano, Nini, Shota, Vajiko, Beka, Georgi, Georgi da Luka. Georgi Mravlovs. Georgi Mravlovs, ki. Unikaluri tamashi es kartuli liga, khalkh, imito ro nakhet ekhla Chabovich ari tsamqvani, ik dgas sul senas da sva upro mets laparakobs da khumrobs. Aseti ginakhavt, men jer ar minakhavs, magra esia. Babi dgas da sva mgheris. Ar vitsi, ras astaulia, pirdavi, da. Svatashoris dres shegizlia tavamat ikhumrot, ak shepasebebi ar gvaqs. Tbilisi da Nini Zerekidze. Ki batonio, ese ik Saviatsio Universitetis gund Miminos lideri. Nini, Saviatsio studentma kartuli ligis tamashi ratom daiqe? Uamindobis gamo tu ran ra iqo mizes? Ra iqo mizes? Svatashoris Saviatsios lektorebi meobnebian rom mitsaze daeshu da ekha sakmes mikhedeva. Aa, da daeshi mitsaze da daiqe kartuli ara chveulebrimio. Მე მაინტერესებს აი როგორ არის ხოლმე აი წინა სეზონის საუკეთესო მოთამაშე გოგო ხარ ხო? ანუ ეგ ვიცით რომ წინა სეზონში საუკეთესო მოთამაშე გოგონა ნინი გახდა. შეგაწყვეტინებ ერთ წუთი და შემაწყვეტინებ? ანუ მე ზემოდან ხედავდი რომ გიჭირდათ გადაწყვეტილების მიღება, ვიზე უნდა მიგენიჭებიათ საუკეთესო გოგოს წოდება რა. ერთი ვარიანტი ვიცი რომ ნინი ზერეკიძე იყო და მეორე ლუკა იყო გაბელაია. Da, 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 ჩაგრეს. Da, მიჩაგრეს ბავშვი, da, მიჩაგრეს ალბათ. Ანგელოზივით გოგოა, კაც. Ნინი, ლიდერების კონკურს მოვალ თქვენამდეც. ლიდერების კონკურსი მოიგე ორჯერ. ხო, მასია, ძალიან რთულია თან იქ ეხა ისეთი გამოცდილი მოთამაშეები არიან, ხო და მე გადაცემაში წაგიყვანეს მსახიობი ხარ. მოკლედ, როგორც ავიაციო სტუდენტი, იუმორშიც სულ მაღლა-მაღლა დაფრინავ, ხო, ესე გამომდის. მიიწევ და მიიწევ. ხოთა შორის საუკეთესო უნივერსიტეტში ზოგი თუ გამცილებელი გამოდის, ზოგი გამცინებელიც გამოდის. აა რა. შენ შემთხვევაში შენ მეორე ხარ გამცინებელი, ხო? კი ბატონო, შენი არის შოთა. შევეცდები ახლა. ყველას თითოთო კითხვა დაგისვათ. ესე იგი, კარგად მახსოვს შენი ხუმრობა ისეთი, რომ ესე იგიო, ვინცა წავიდნა, წავიკითხო ზუსტად როგორ იყო. ხაშურში დაბადებულო ბორჯომელო შოთა გელაშვილო. აღარ სჭირდები მშობლიურ გორსაო. Ბოლო-ბოლო თქვი სიმაკლე სადაული ხო? სადაული. ასკელი ვარძმაო. ასკელი ხა? საიდან ხარ? ბორჯომელი, ბორჯომელი ვარ. არ სატანელი ვარ, ასბოშურელი ვარ, ბორჯომელი ვარ. ამ თამაშის ორგზის ჩემპიონი ხარ, კაცო. ტიტულოვანი ეხურას კაპიტანი. ანუ გორში ჩემპიონები მხოლოდ მოჭიდავები არ ხდებიან, ასე გამოდის, ხო? მოჭიდავის სტანზე ჭივარ, ხო? მაგის თორე ისაა. ისაა, ხუმრობა ხა? გადავედით ახლა ხარაგაულში. ბექა ხიჯაკაძე, ოქროსკაცი. ბექა, გუნჭირიმეს ლიდერი. წინა სეზონის ჩემპიონი, წლემანდელი ვიცე-ჩემპიონი. ხო ასეა? კი ბატონო. ო, შარშანდელი ჩემპიონი ხარ ბექა და რა რჩევას მიცემდი წლემანდელ გამარჯვებულს? რა რჩევას მიცემდი და მეორე სეზონი აღარ ითამაშა. რითი განსხვავდება ხარაგაულის გუნდი სხვა რეგიონების გუნდებისგან? რითი განსხვავდება და სხვადან არ ჩედი გუნდები? ყველა აჩერებს რიკოცე როჭამოს საჭმელი. ხო. ჩვენი გუნდი პირდაპირ მოდის ნაჭამი და მოდივარ ჩვენში.
იქიდანვე მოდიხარია, კი, კარი გასწავლება. ეხა მოვედით ანანოსთან. ანანო, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. საჩხერეს გუნდ რავარიას გამორჩეული წევრი და არაჩეულებრივი გოგონა. ესე იგი, რა თბილისში გადმოხვედით? სახელი ხომ არ შეუცვალეთ გუნდს მაგალითად, რა როგორიათ? რა სამბობ, როგორებიც ვიყავით, ისეთები დავრჩით, რა თქმა უნდა. ანუ რავარია ხართ ისე, ხო, კი ბატონო და ისე რა სიტყვი? რავარია ქართული ლიგა. კაი არის, კაი აპა, გლახა არის, კაი ხა გამო. აი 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 შენერია ჰობი გაქვს ცეკვა? დიახ. ხო, გარდა იმისა რომ კარგად ხუმრობ, ფხერი კარგად, მაგრამ ცეკვა არის შენი ჰობი. ჰობი უძახე შენ და მაგნაირ ჰობით მოიგო ცეკვა მასულები კრიკეტაზე მაგერ უკვე. გავითვალისწინებ. ხო, ასე რომ მიაწექი, არ მიატოვო ცეკვა. არა. შემდეგი გაჩერება აბაშა. ქვეყნის მასშტაბით მოგზაურობთ ამ უახლოეს ნახევარსაათში. გუნდის სულ გუგუნი. როგორ ახართ ბიჭებო? А ვიცი რა, ჩაიში ჩამბალის უხარები. რა ჩედი, მე ჭამარო თავი არ მოგჭრას ესე ხო არ შეიძლება. ჩაიში ჩამბალის უხარებით კი არა, ხომში ჩადებული სულუგუნი ვეხარდავ შენგენაცალენ. Ну, ესე იგი, ლუკა და გიორგი. ხო? ძალიან מחარებს სხვათა შორის სულგუგუნის წარმატება განსაკუთრებით იმიტომ რომ ახლა აბაშაში გაცილებით მეტი ლუკა და გიორგი იქნება ვიდრე ფორტეპიანო და აკარდიონი. ხო და ეს მარტო მე არ מחარებს იმ ახალგაზრდა თაობასაც რომელიც იბადება აბაშაში დარწმუნებული ვარ. რაც ქართულ ლიგაზე გამოხვედი თელმა აბაშამ გაგისნოთ. აბაშამ კი არა თელმა საქართველოს გაგვიცნო გაბო. აბაშა ესე დაგვისნო და პატარა აბაშა და იქ ყველა ყველას ისნო ზმო. აბა. ლოტორი. So TikTok-ზეც ესე იგი ხართ სულგუგუნი, ხო? იქაც მოღვაწეობ და მაინტერესებს ახლა ამდენი გამომწერი, აი საკმაოდ ისე ხართ, კარგად, რის დამსახურება თქვენი აზრით? იმიტომ რომ იქ ვართ ყველა მეგობრები. აა. ანუ ყველა მეგრელები რა. აა. და შესაბამისად, კი ბატონო. ფათაშორის თქვენს ასევე გარდა იმისა რომ ქართული ლიგას თამაშობთ და სხვა პროფესიებს, TikTok-ზე თქვენს ესე საკმაოდ წარმატებით მიდიხართ როგორ და კარგია, კარგია წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმეში. გადავიდეთ ახლა აბაშიდან იქვე სამარგალოში და ფოთში გენაცვალეთ. ფოთს კარგი გუნდი ყავდა, შემდეგ წელს უკეთესი იყოლება, დარწმუნებული ვარ, ხო ამასია გიორგი? ხო და მაინტერესებს ახლა ის რა ხდება ფოთში, დაიწყო კოღოს სეზონი? ჰა? ჩვენთან როგორ აიცი, პირიქითა კოღოვისთვის იწყება ჩვენი სეზონი. კი ბატონო. და მოვედით ახლა ბოლო ბათუმი, ბოლო გაჩერება. ზაფხულში განსაკუთრებით ბოლო გაჩერება ბათუმია ხოლმე, ხო? გელა დამეთანხმები. გუნდი ნეპტუნი, არაჩეულებრივი გუნდი. ესე იგი, ვაჟიკო, გუნჩი ხართ 20-ზე მეტი ახალგაზრდა, ხო? რა ძალიან გვახარებს, რომ ესეთი ახალგაზრდები ჩართული ხართ, მაგრამ ამ ხელა გუნდიდან შენ რომ ჩამოხვედი დღეს მარტო ჩემთან გადაცემაში სტუმრად, ანუ ეგ როგორ გაირკვა, ვინ უნდა ყოფილიყო? შენ რაგვარი ხარ? აბესაძე. აბესაძე. გასაგებია ხო ყველაფერი, ჯიმი, გასაგებია. ქართულ ლიგაზე ნეპტუნმა ორჯერ წააგო, ხო? სამწუხაროდ, მაგრამ ორივეჯერ ფინალი ითამაშა, ხო? არა უშავს, ნათელაშვილმა 50-ჯერ წააგო არჩევნები, მაგრამ ცუდი იუმორისტია. ჰა? არა, ცუდი იუმორისტია მითხარი შენ? აკა ახლა და გესწრება და ისე გაბო რა გამახსენდა, იცი? ხა აი ფინალში დიდხანს ფიქრობდი ჩვენი გუნდისთვის 4-იანი აგეწია თუ 5-იანი? იყო ეგ ამბავი. აი ბოლოსში გადაწყვეტე რომ 4-იანი აგეწია, არა უშავს. ჩვენ თა ბათუმში რო ჩამოხვალ, აი ესე დიდხანს დაეულები აჭარო ხაჭაპურსაც. არიჯა რო ჩემოძმაო, გორული კადრები ქეთება 2 წუთში. შენდენაცალე ციგარეტა. აი რაღაცა გამომადგა ის 5 წუთში. არის დარდო მაგამბოზე, ორჯერ წააგე ფინალი. მე მაქვს 4-ჯერ ფინალი წაგებული, მაგრამ ხო უყურებ საძვი ვარ. ასე რომ ყველაფერი წინ არის. ბატონო გაბო, ჩვენ ფინალის საერთოდ არ გვითამაშია, მაგრამ მით საგზრივა. აი ნამახვილი ხარ, გაზო, ე? როგორ საჩოურტყა, საჩოურტყა. მაი მართლა არიჯავროთ, ეხა დანარჩენ ნეპტუნის წერებსაც გიყურებენ, მიმართავ რომ არიჯავროთ ბავშვებო, იმპულს გორი მაინც ბათუმში დახარჯავს, რაც მოიგო, ასე რომ პრობლემა. აი თქვენთან წამოვა მაკულები. მიუდივართ, მიუდივართ. მოკლედ, რა ვიცი ეხა ბავშვებო, რა უნდა გითხრათ, მართლა გულწრფელად ყოველგვარი ხუმრობის გარეშე ძალიან კარგები ხართ, წარმატებულები ხართ და კიდევ უფრო მეტ წარმატებას გისურვებთ, ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ და რა შეიძლება ერთი სეზონი იყო, მეორე სეზონიც იყო, მესამე სეზონიც იყო და დარწმუნებულობ წინ ძალიან ბევრი სეზონი გველის. ერთად წარმატებით შემართებით თქვენ აცინეთ მაყურებელი, ჩვენს გვაცინეთ და დანარჩენ ლიგელებსაც მოვიკითხავ დიდი სიყვარულით. ქართული ლიგის ნაკრები გუნდი იყო დღეს ღამის შოუს სტუმარი. აპლოდისმენტები ამ მაგარ ახალგაზრდებს.